ქართული სცენის დედოფალი, ქალბატონი ნანი ბრეგვაძე მოვიწვიოთ სცენაზე. მოგესალმებით, ჩემო საყვარელო ხალხო. ბედნიერი ვარ მე დღეს, რომ როგორც იქნა ჩამოვედი ფოთში. ქალბატონო ნანი, პირველად ხართ ხო ფოთში? პირველად ვარ. ჩემ და სამწუხაროდ, მაგრამ მაინც ახთა ჩემი ისე რაკე სურვილი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს რა Seodiani Molodini Tasasruli Tvitana modis Es Lodini Tasruli deba Davarun debi დავრუნდები მაგრამ როდი ვერისკარი ვერისკნარი ციჩუმეც ჩამჩურჩუნებს ის აკარებს ის აკარებს ამბობს Yeah.